დასავლეთის სანქციები, რუბლის გაუფასურება, უკრაინის კრიზისი და საპრეზიდენტო არჩევნები. სააგენტო იტარდა ასისთვის მიცემულ ინტერვიუში რუსეთის პრეზიდენტმა ქვეყანაში შექმნილ ეკონომიკურ სირთულეებს დროებითი უწოდა და აღნიშნა, რომ დასავლეთის სანქციების გამო რუსეთს გამოუსწორებელი ზიანი არ მიადგება. კრემლის ლიდერმა უკრაინის კრიზისზე საუბრისას განაცხადა, რომ ყირიმთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილებები რუსეთის სტრატეგიული გათვლები იყო. პუტინმა საპრეზიდენტო არჩევნებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ არაპირებს რუსეთს მთელი ცხოვრება სათავეში ადგას. დასავლეთის სანქციები, ნავთობზე ფასების შემცირება და ეროვნული ვალუტის გაუფასურება არ ამგონია, რომ კატასტროფული შედეგების მომტანი მხოლოდ ჩვენი ეკონომიკისთვის იყოს. ეს არ მოხდება. დაწესებული ეკონომიკური სანქციები ადამიანის უფლებების უხეში დარღვევაა.